ჩვეულებრივ ჩვენ დღეს გადავიღებთ Hill Climb Racing-ს. გრძელოთ, მეგობრებო, გავაგრძელოთ. აი ესე ვარ მე. ხო სწრაფი ვარ. ნუ იცი ისედაც რომ სწრაფი ვარ. ყველაზე პირველი გავედი არა და ყველაზე ბოლო ვიყავი. დავუთმე პუსტა რა, ფორა, ფორები, ფორები. ახ, ჩამოვარტყი. ეს რაღაც ამის გაძლიერებას კიდე უნდა 6 7 1000 67000 ზუსტად. ყველაზე მეტი 3000 მქონდა, 300000, 3000, ანუ 3000. იცით მაინც რამდენია? ნო ნო. მოკლედ მეგობრებო, ცალკე ოთახში გამოვედი, იმიტომ რომ ანუ პროსტა არ შეიძლება რა. პროსტა ძალიან ხმაური იყო და აი ვერ გავჩერდებოდი და აქაც კიდე როგორცი ვარ რა, სხვა ოთახში ვარ ეხა და ეხა ვკლავეთ. ნახე ძმა, სწრაფი ხარ. ვარ. ეს თავხედი ნახე ბიჭო. რატო გასწორებს არა, მე მაინც ვერავინ ვერ გადამხვდა. აუ, ამ ბუგზე მე რატო იმიწანია რა? ბუგზი ხარ. ახ. თუ პატარა ხარ შენთვის არა, ან პატარებო და დიდებო. მე ვარ, როგორც იცით, 9 წლის, თუ არ იცოდით კიდე ეხა გაიგებთ, მე ვარ 9 წლის და ძალიან მიყვარს ესეთი ვიდეოების ან ყურება, ამიტომ ყურება რა, არა ყურება. ანუ ძალიან მიყვარს რა ესეთი ვიდეოების გადაღება რა, მაინც ბავშვური ტონტია და ხო ხვდებით. და პროსტა იმიტომ ვიღებთ რა, რომ ბავშვებს რაღაცა მოეწონოთ რა და რაღაცა ჩაუჯნენ რა. სხვა არხზე რავი, ეს თამაშებს თუ ნახავენ, რავი აბა, არ ვიცი. სხვა აი ჩემს გარდა ამ თამაშს არავინ არ იღებს, მაო. აი არავინ. მე საერთოდ სკინი უნდა გამომეცვალა, მაგრამ არ გამოვიცვლი, იმიტომ რომ მიხდება. I love it this skin. აუ, სად გადავედი? სო, რა ეხა აღარ გვინდა რა. ეხა ამ ეს ბავშვებისთვის ვთქვი, ამის გადაღებელი ვარ მე. ზუსტად ისეთი მეზარება. აუ, ჩემი რა. აუ, ძმა, იმენა. შანსი არ არის. აი ესეთი მყავს 1 2 3 4 5 6 7 8 9 9 მყავს. პატარა კუთი ილა რა ქვია წავი. მეგობრებო, ნახევარი გზა გავიარე უკვე. ნახევარი რა, პატარა რაღაც, ცოტა რა, პატარა რა, მოკლედ. ცოტა გზა გავიარე. გავიარე. ეს ბოლოზე რომ მიყეთე, ეგ ის არის რა. ანუ ვინც არ იცოდით ეხა გეტყვი, აი იქ კი არ წერია power boost-ი რა რაღაცეები და ზოგს ეგ ეხა ზოგს მაგალითად გონია რომ power boost-ი ანუ მაგალითად ბუსტი რო აღარ გიქნება, მაშინ იქნება სწრაფიო. ანუ რაღაცას რო დაახტები რა, ძალიან კარგად დახტება. მე ნახე მაგალითად, ამას დავტექი და აუ. ეხა ვერ გავაკეთებ. ნუ ვერც გავაკეთებ. ისე მეგობრებო, რომ Roblox-ის ინსტალირებას რო ვაჭერ არ იწერება და არ ვიცი შეიძლება. თქვენ დამეხმაროთ კომენტარებში, ისეთი მაგრები ხართ და ჯიგრები ხართ უაჭველი ვიცი და დაგიხვეწები, დაალაიქე არაფერი არ მინდა შენგან. არც ფული არ დაგაკალდება, არც რამეს არ მოიკლებ და არც არაფერი არ. ხო, ნუ მიხვდი რა. არაფერიც არ მოხდება, ამიტომ გეხვეწები დაალაიქე. და subscribe მოკლედ რომელიც გინდა, ქენი პოსტა რომელიღაცამ ნახა რა. ზუსტად ეგ არა რა. ეგ არის და აი მეგობრებო გავაგრძელოთ ისევ. მერეც თუშინ. ხო და მერე ცალკე ინგლისურად და გავიღებ ვიდეოებს. ვინც ისმენ ინგლისურზე მოთაგეთ ეგ ადამიანი. ეხა ყველას ნუბი გონი ვარ და ადრეს მე. ტუ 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 ტუ. აუ შე ცალკე იმენა ვაკეთებ. აუ როგორ მიზღება გაჭედა. და მეგობრებო, მაშინ აქ ვასრულებთ ვიდეოს. იმიტომ რომ ტელეფონმა მაგარი გაჭედა. და აბა peace.